ბალღი დაგვარგე თორემ არ ვიცი რას გიზამ. არა კაცო არა. სახლშია ბალღი, ამეცადინებენ. როგორ ხარ ნანულ? სახლში თუა ბალღი, ესე იგი რაღაცა სხვა საქმეზე ხარ მოსული და არ დაიწყო ეხლა შემოვლითი გზებით ლაპარაკი, ადექი და პირდაპირ თქვი რა. არა. ანუ ისე ამბობენ რომ თაფლი შველის მაგრათა მაგ საქმესაო. თაფლი არა ისა კიდე. მწვანე ხახვით საკმარისია. აიღვიძებს ეხლა აი სადაც არის. ვაიმე, მაშინ მე გავაღვიძებ ეხლა რა. მიხო! ადე! ვაიმე! გინდა რო გაგინოი? მე რას ამბობ, აი შენ რო გათხოვდები და გიღალატებს ქმარი და მერე საყვარელი რო სცემს, აი მერე ნახავ შენა. ეთერი ბებო, მე ეგეც არ გავყვები ცოლად. შენ რა საყვარელი ხარ? ვაიმე, ბიძა ჩემო, უნდა მაბადიო, მგონი მე მოვეწონე. მე რომელი საათია აბა? სად აგდია მოგელა ამდენ ხანს? ეგა ლოგინიდან ვერ ამიყენებია და ოჯახს დააყენებს ფეხზე? რო კითხო ისეთ იყო ჩაღია რო რა ვიცი მთებს გადადგამს და აბა სად აგდია, ჰა? მოვიდა. ა ქარბზია? ვერ გამაღვიძე გოგო რომ მოდიოდი, ჰა? არ იცი მე რა ფხიზელი ძილი ვიცი? წამოხვდებოდი უცბად, წამოხვდებოდი და წამოვიდოდი შენთან ერთად, აბა? ფხიზელი არა, ისა კიდე. ბიჭო, სამჯერ დაგიძახე, ორჯერ გიჩქმიდე, ოთხჯერ კიდე ჩაგარტყი, მაგრამ რა ვიცი, გონზე ვერ მოგიყვანე. რაღაცა შექსპირის პიესას ნახულობდი სიზმარში. ოტელო და დეზდემონაო თუ რაღაცა, რა ვიცი. დედა! დედა რა მართალი ყოფილა, ჰა? ბაბუა ჩემი მესიზმრა წუხელი ოტელო. აბა, ცხენით ბორბოდა ასე ცხენით და თან მეჩხუმებოდა გამიგე? არ აქ ცხენიაო შენო მოგელიო? ნიშნობის გარეშეო ცოლიო როგორ მოიყვანეო? რატო შეარცხვინეო მანიების გვარიო ასე მითხრა, აბა? ნეტა შენ არ უბერამდე რა ბიჭო. აი სიზმრებისა როგორ გჯერ ამხელა კაცსა? ან კიდე რას გაიგებდა ბაბუა შენი იმ ქვეყნათა? მოიცა, მართლა ოტელო ქვია ბაბუა შენსა? რა იყო ხო? რა გაგივიდა? კვირაში სამჯერ რომ დამესიზმროს ხო? არ შეიძლება ისე, ჭკუა რო არ დამარიგოს, აბა? თან ყველაფერი იცის. იცის არა ისა ბიჭო რა, საიდან გაიგებდა ბაბუა შენი ოტელო, მე და შენ ნიშნობა გვქონდა თუ არა? რასა შენ რომ ამბობ რას? ამისი კიდევ ნახე მე სიზმარი. ხო და ჯოკერს ვთამაშობდით. მე, ბაბუა ჩემი, ჯოტო, ძაძამია და კლიმენტი იყო კიდე დუნდუა, ხო? ე რა სახელები ჩამოთვალე. ყველაფერი იცოდნენ საერთოდ, აბა? ნეტა ერთი არ არაკუნებდე რა. მე არავითარი ნიშნობა არ იქნება, მეთქი ცუდათა მაგ დაცდილი, რით ვერ გაიგე შენა ნიშნობა და ქორწილები გიждდა თუ ასთან. კიდე ამას შეხედე. რამდენჯერ გითხარი შენ რომ მაგის სახელი დაივიწყე საერთოდ აღარ მიხსენო მეთქი, არ გითხარი? ბიჭო, თუ არ გიხსენო ისე როგორ მოგიყვე აბა, როგორ არ მაქვს ნიშნობა დაცდილი, ჰა? აი ხო. მიდი ბატონო. ამ ერთხელ მოვითენ და მოგისმენ. მოკლედთა, აი ნიშნობამდე ნოშესტის კაპოტზე სეკა ეთამაშა თავის მეჯვარეებს და მთელი ქორწილის ფული იქ წააგო. მერე კიდე ნიშნობის ბეჭედი ადგა და დაალომბარდა. მერე გიყიდიო და რაღაცა ორლარიანი ბეჭედით დამნიშნა. ხო და აი იმის მერე ერთი მაგრად დათვრა და ჩემმა ბიძაშვილებმა იგრე მიბეგვეს. ხო და აი ნიშნობა აღარ მიხსენო რა. მომხედი ახლა შენ აგერ. კაპოტზე სეკის თამაშს მე არ ვაპირებ. ლომბარდში ბეჭდების ჩაბარებას მე არ ვაპირებ, დალევას მე არ ვაპირებ და ჩხუბს კიდე მე არ ვაპირებ და რატო უნდა მომივარდნენ ეს შენი ბიძაშვილები და რატო უნდა მეჩხუბონ ერთი მითხარი აბა ე? კარგი რა, დამანებე ერთი თავი. ავდგეთ საქმეს მივხედოთ კაცო. მიდი, მიდი, ხო, მიდი, ემასე. დედაო, უამინო, აი, ე ემიკო ის სახე რომ ახსენებ, აი სიცილითა უკვდები. ხო, ხო. რა უკრაი გოგო. ე ბალღი რო გაიკოცდა და გაოგნებული რო იყურებოდა. აი უბედური ბედში კაცია რა. ხო, ძალიან უფხო გამოდგა ეს ემიკო, ძალიან. კარგია რომ მეთანხმები. და გირჩევნია შენ რომ ყოველთვინ ეგრე დამეთანხმო ხოლმე. მე როცა დასათანხმებელია, ყოველთვის გეთანხმები ხო მე გენაცვალე მიხო, ხო? იო, გენაცვალეო, მე მეყურა თუ მართლა ვთქვა. ეგრე გითხრა და ჩაირგე. მით გემსახურო, შაქარდით მითხარი და აი ძათავა. აი საშაქრეგად მიდგი. შეგენაცვალე შენა რას რა ქვია გადამოგიდგა კაცო, აბა რამდენი წაუთაქო მითხარი შიგა? ორი იყოს, ორი. აჰა, ერთი. აჰა, ორი, შენ ჩემი და შენა ტყუილა გაძევ ფულსა რომ ამომხეკილია ეს საშაქრე. ეს კიდენა ჩემი ხათრითა. კარგი, ხო. ეშმაკო შენა, ეშმაკო. დიდება შენ და ღმერთო. მოურიე, ქალო, მოურიე. აი შენ რა აი, კოვზი მამეცი. აჰა, ეგ გრძელით არის აქ. ხო და იმაი ვამბობდი კაცო, რა ყოჩაღი ყოფილა მეთქი ე პაპუნა. ხო. აი, მაგათ თუ ეგრე გააგრძელა, ემიკოსი ადრე დაქორწინდება. პაპუნა ხო, მაგრამ ყოჩაღ მიხო შენა. როგორ ამოუდექი მხარში ემიკოსა? აი ცოტა ფხა აკლია თორემ ისე გამაადგება ჩვენ ლიზი ექიმსა ქმრათა. მაგრამ მე ვმზადე, მე შენ გეუბნები, რომ აქ თავდასხმა იქნება მოულოდნელი. გაიგე და ის საჯობია გევეცალო და წავიდე. კაი, ხასიათია და შეირგე. და ისე სად მიდიხარ ამ დილაუთენი? რა საქმეა? ძლივა მინდები გამოვიდა, სანივრე არის დასაბარი, ყორი არის მორღვეული გენაცვალე. აგე რო გადმოვიდა დედალი ვინი? მიხო! შვილო, მთელი წლის საქმესა ერთ დღეში უნდა მორჩეს, არა? მერე ლოგინში უნდა იტრიალოს პაჩებნიკის შარიკივით. ეგე არ ვიძახდი, ვერ მაითემინა და გამოჰკრა შხამები ეგრევე რა. არა, არა, არა. უნდა წავიდე, მე თქვენი ნერვები არა მაქვს, თანა როგორ ეგ მე ჩინური ხვლიკივით გამოწყობილა აი ჩემიც აი. რა თქვი ეხლა იგეთი, რა თქვი, ხო. რა კარგი გამოსულია, თითქოს არაფერი არა აქვს, მაგრამ იფ. იგრე იმღერა პაპუნამა რომ რომ მივარდე ჩვენი ლიზი ექიმი და ჩაკოცნა სულ არ შაუხედია ემიკოსთვინა დავიხოცე ციცინი და მე დავიხო. რა საყვარელია ბიჭო პაპუნა ჰა? ვაიმე ეგა მაიცა ჯერ გაიზარდოს, როდე ერევა გოგოებსა. გაგიჟდებიან. იზია ბოდიშიო მე მგონი მე უყვარ ამასაო ასე უთხრა და დავიხოცე ციცინი. ეგრე უთხრა. არა რა. არა რაღაცა უნდა უშველო ემიკოსა მე ვერ არის რაღაცნაირი ბიჭია რა. მაგიტოლი რო ვიყავი ქვეყანა გოგოები მყავდა შემბული ხო. შაბმული არა ისა კიდე. შაბმა რო შეგეძლოს მამი და შენი რუსიკო ჩემ თავს გაგირიგებდა. მე წინა გამამკევი წოლათა და ვეღარ მოვასწარი შაბმა რა მეკნა ვერ გავიგე. არა ისე სიმპათიური კი იყავი ჰა აკოლა. ცოტა გრძელი ყურები, ოთხკუთხედი ნიკაპი და რაღაცნაირი ცხვირი კი გქონდა, მაგრამ გიხდებოდა. კლასიკური სახე არის ეგა, ხო, რო იცოდე, მაგაზე გიждებოდნენ გოგოები. არა რა, რაღაცა უნდა მოვაფიქრებინოთ ემიკოსა. ვაიმე ბიჭო, უნდა მოვაფიქრებინოთ. და შენცა ხო? მე რა უნდა მომაფიქრებინო, გიჟი ხო არა ხარ შენა? რა და იქნება გებრიელი გააკეთო რამე, არ არის ეს, არ მამწონს კაცო, გებრიელი არ არის ეს. გებრიელი თუ არ არის, ჯანზე მოგიყვანს. მერე ისეთი არ შეიძლება რომ გააკეთო, რომ ჯანზეც მომიყვანოს და გემრიელიც იყოს, ჰა? როგორ შეიძლება? ფული მაიტანე და გაგიკეთებ გემრიელსა. ნისიათ რო გამიკეთო? ნისიათ ეგე შამოიხსნება. ნისიები რომ მქონდა ჩამოში, მაგიტო დაიყურა ზუსტად, ხო? ისე ბიჭო, რომ მიხვიდე და რამის სამსახურის თხოვე ვერ გიშოვიან? ხელფასიც გექნება და გააჭმევ გემრიელებსა. ხო, რა ვიცი კაცო რა, ეგენი მე დამასაქმებენ, არ მამუშავებენ გეუბნები, მაგრამ ჰა, ცდი. წავალ, ხო, წავალ და ვნახავთ. ვაიმე ნელა ეხლა ყველა თხრილში უნდა ჩააგდოო ბალღი თუ რა გინდა? ნუ უკე შენი ა მეთქი არ გაეღვიძება კაცო. ვაიმე თუ არ გაეღვიძება კალიასკა გაფუჭდება გოგიტა. წინ მოგავთო კაცო, ვინაო, ვინაო, ვინ არიო? ვაიმე ნუ დადღანებ რა. რა იყო გოგო, შორიდან როგორ ჩანს იცი, გეგონება ქედასა უყავი მოსდებ შესაჭმელადაო. სახლში სარკე თუ არა გუბეში მაინც ჩაიხედე შე ჩემისა რა საიგაო ხარ? ვინ არიო, ლალამაზიაო ესაო კაცო, კიდე კაი შენ არა გავს ბიჭო. შარზეა ესე თუ რა უნდა ვერ გავიგე. მაინც ამატარებინეთ რა გეხვეწებით რა. რანაირადა ბიჭო იმ დღეს ბალღი რო აიყვანე ტრუბნოი კლუჩივით გეჭირა ხელში. აა მიერა თუ ატარებ ასე რა. ვაიმე გააკეთეთ შენ და ნანულამ ბალღი და ისატარე. ვცდილობთ კაცო, ვცდილობთ, მაგრამ საკვები ვერ შავარჩიეთ ჯერა ხო. დამალე მე თავი წავედი რა. რანაირი უტაქტო ხარ ხოლმე რა ახანდახან. ხო, მე მგონი ზედმეტი მომივიდა. ხო, მგონი მართლა მოგდის ხოლმე ზედმეტები ჩემთანაცა და რატო არ აღიარებ ხოლმე, ჰა? ბევრს ნუ ლაპარაკობ ეხლა შენ და წავედით ჩემებთან. მერე მე შამოში მივდივარ საქმე მაქვს, მიდი. მოდი ჰა, მოდი. აა. მაგარია რა არის სორებზე როა გალიასკა. რა გინდა გოგო, რა მითხარი, ა? ჭიჭეს გლეხი გადავიხადოთ, მეთქი ხო არ გეუნები, ა? ნიშნობა გადავიხადოთ გოგო, ნიშნობა. იცი რა მაგარი იქნება? მე აბა თუ გაჩერდეს ეხლა რა. რატო უნდა გავჩერდე მითხარი? რატო უნდა გავჩერდე მითხარი, ჰა? ხო, კარგი, არ გაჩერდე, გააგრძელე, მიდი, მე რა არო. გოგო, ნიშნობა გვექნება საუკეთესო, გამიგე? ჩემი ნათესავები ჩამოვლენ. მონიკა, ჯოტო, გონერი და ლეტავრი ბიძია. მონიკა ბავშვებსაც ჩამოიყვანს კიდე. იცი რა მაგარი ნიშნობა იქნება? უკეთესი რო არ შეიძლება ისეთი. ჩამოუწერია ამას უკვე სია ნათესავებისა. რა გინდა შენ ჩემ ნათესავებთან ერთი მითხარი? მე ვეხები შენს ნათესავებს საერთოდ? მე შენ ეხები და კარგშიცაც დაიჭერ. ან და მე სადა მყავს ნათესავები, ჰა? ერთი კინკილა მამიდა მყავს, ისიც ამერიკაშია და იქაც არ გამამყევი. გოგო, ჩამოვიდეს მერე აქ ნიშნობაზე, ჩამოვიდეს ჩვენთან. ნიშნობაზე არა, ქორწილზე კიდე. იქაც უკეთესი კიდე. რა შავ ბიჭო ერთმანეთსა, მისთან და მისის მანიებო. რა გინდა შენ მითხარი? ჩვენ ოჯახური დიალოგი გვაქვს აქ? აბა? რა დიალოგი იყო ესა, მე მეგონა ძაღლებს აჩხუბებენ მეთქი იმით თანახმა იყო. კოლა, რა გინდა, შენი ნერვები არა მაქვს რა. პირდაპირ გეუბნები მოგელა დასალევად არ წამოვა. არა კაცო რა დალევა, სამსახურის საუბარზე ვარ მოსული, ხო და მაწყებინებ ჩამოში მუშაობასა. რა სამსახური ნედავი? ჩამოთვალე რა შეგიძლია? ნეტა ერთი რა უნდა ჩამოთვალოს, რა იცის რო? რა არ ვიცი. აგერა გარეთ დავდგები უბნი თავში. ვეტყვი ყველასა რომ შამოში შემოდით მეთქი ხო? ანა კიდე ფასებს დავაკრ ამ პროდუქტსა. არა ისა, ანა ისა, არა ეს, არა ცოტა არის. გვჭირდები კი? მაგრამ ვაკანსი არა გვაქვს ჯერ? არა გვჭირდები კოლა რა, ჯერ არა გვჭირდები. მე იყო კაცო როგორ არავის არ გიყვარ და დამალე მე თავი საერთოდ არა, ნეტას უნდა მოსულიყავი. გაბრაზდა. ცოტა ზედმეტი მომივიდა არა? ცოტა კი არა მოგივიდა. მაგრამ კარგია რომ აღიარებ გამიგე? მაგრამ ისე ჩემთანაც რომ მოგდის ზედმეტები ხო? ისიც აღიარე ხოლმე ხო? ზედმეტები არა ისა კიდე. მიდი ერთი ის მაგი და მიდგი იქა კუთხეში ბევრს ნუ ლაპარაკობ. ია. უყური ამას შენ? მე არა რაც არ დასწერენ აქ. მე აბა ვაიმე შენ გინაცვალოს დიდება შენ და და ზინავს კაცო არ გააღვიძო. ისევ კაცო? ვაიმე ბაკურა გოგო სასმელს ხო არ ასმევს ამბაღსა რომ სუროს ზინავს კიდე ცვალი. ისეთ ოჯახში ვარ რომ არაფერი არ არის გამორიცხული. გააჩუმე ენა შენა მშვენიერი ოჯახი არის. გოგი დაჯექი შვილო და ისე გადაიღე კაცო ეგრე ფეხმდგომელად ხო არ უნდა ჭამო. რაღა უნდა გადაიღოს ქალო მაგან და ბაკურამ წეღან სუპი ხალად ეცი და შოკოლადები ჭამეს. გადაასწარი მამა შენ შობელ ძაღლო. გადავასწარი არა ისა კიდე. შვილო, ხო არ გაგინებს ხოლმე ერთი მითხარი და მერე მე ვიცი რასაც ვიზამ. გააჩუმეთ ენა თქვენა და დაანებეთ ამ გოგიტას თავი, კაცო. რა შეუჯამეთ თვინი ამბიცა, კაცო? აი მე გამოვიდა აგე ქომაგი წავედი მე შამოში და ისე მძგიქნიათ თქვენა რა. ნელა ჭამე შენ კიდე იქნება ჩამი თრიო. რა უნდა იმასა, მან უნდა იქცეთი. ნუ აქცე მაგ ყურადღებას, გადაიღე გინაცვალე, გადაიღე გიმერიელა და ჭამე. გინაცვალოს ბებო შენა. ხო, მიდი, მიდი. ვაფლი არა გაქვთ? ეგე უყურე, ეგეთი რაღაცეები უნდა გააკეთოს ეთომაშ. ხო, კაი არის ძალიან. მამის მინი აქითა ბიჭო, ეხლა რომ მოვა ეთო, ხო? ცოტა იგრე დაიჭირე თავი, რომ იგრძნოს, რომ ჩვენ უფროსები ვარ და თვითონ კიდე ვინ არის? გაიგე? ბიზნესმა და საქმემ გენაცვალე. ბაკურა ირძალი და მიხოი შვილი არ იცის. რასაა შენ რომ ამბობ? ჰა? ეთოს როგორ უნდა ეუფროსო გოგო, არ გწხვენია მართლა და მართლა? მაგრამ შენ მე მეუფროსები აქ და იმას დაიდობ იქ ეთოს? აჰ! გამარჯობა. აბა გამარჯობა თანამშრომლებო. მოდი აგე დავძანდი ეთო. თანამშრომლებო არა, გენაცვალე ქალბატონო დირექტორო. გაჩენი გოგო. არ გინდა ეს ლეგალიების წინ წამოწევა გამიგე? თუ არა მასე მე აქ ისა ვარ შამოს დამფუძნებელი ვარ გამიგე? ხო? კარგი, მოკლედ მე მაინტერესებს რა მევალება. არა მე კი ვიცი რაც უნდა გავაკეთო, მაგრამ თქვენ რა გინდათ და რამდენი მექნება ხელფასი? ესე იგი, მაცადე. მოკლედ, შენ როგორც სოცმედიის სპეციალისტი, უნდა გადაიღო ლამაზი ფოტოები, კარგი ვიდეოები, ატვირთო ყველა სოციალურ პლატფორმაზე, დაბუსტო და მერე კიდე ანალიზი გააკეთო. ეგ გავიგე, მაგრამ მთავარი არ გითქვიათ, კაცო, ხელფასი რამდენი მექნება? ახლა ხელფასი იმდენი გექნება, გამიგე? შენ რომ არ გეწყინოს ეთო, გამიგე? და ჩვენც რომ არ გავღარიბდეთ გენაცვალე, ხო? უფრო სწორედ, შენ შეიძლება ცოტა გეწყინოი, მაგრამ ჩვენ ნამდვილად არ გავღარიბდებით. აი მე ხო და მითხარით ხალხო რამდენი მექნება, იქნება ძალიან ამწყინს. იგი? მომატების პერსპექტივით, კი? ნაკლები პერსპექტივით. ხო, კარგი. ამ ეტაპზე კი ბატონო და მერეზე მერე ვილაპარაკოთ. იმიჯ პერსონად ვის აფიქრობთ? იმიჯ პერსონად? პატიოსანი, შრომელი ადამიანი გვინდა და სოფელი რო იცნობდეს, ისეთი ადამიანი გვჭირდება, აბა? აი პატიოსანი და მშრომელი რო გამოვრიცხოთ, კოლას იცნობს მთელი სოფელი. თან კიდე უმუშევარია. ო, მართალი ხარ ეთო. თან კიდე შემოვირიგებთ მაგასა. უიმე, გოგო, თქვენც აწყენინეთ. ო, დაიცა დაურეკო ერთი. დამანახე გოგო, სახე მაინც დამანახე. გოგი, ხო არ მოეწყინე მარტო სუფრასთან? ხო, რა ვიცი, კაცი მაინც იყოს ვინმე. იგრე მგონია რომ უნდა ვიჭორაოთ ეხლა. გამარჯობათ ხალხო, ვაიმე რა საყვარელია. როგორ ხარ ხალხო, მე მენატრეთ განა. არა გვიშნავს. დაჯექი, აბა შოთა, დაჯექი გენაცვალე. როგორ ხარ შოთა პაპა, ჰა? არა მიშორა, თქვენ როგორ ხართ ხალხო, მე მენატრეთ. ეთე როგორ ხარ სიცოცხლე, შენ არ მეგენატრე? როგორ არ მომენატრე? რა კარგი გრძნობა ყოფილა. იქნებოდა ერთი ორი წელი აღარ გამოჩნდე, ჰა? აბა უღურე კაცო. კაცო, როგორ თბილად მოგიკითხა და რა იყო რა მოგივიდა შენ კი. ვიცი ეხლა მე გოგია ვერ ჩაგიჩვნი. და მაგრაერი ფანტაზიის პატრონი არა ვარ, მაგრამ რაღაცეები მე შემიძლია და შემიძლია რომ პატივისცემა გაგიკეთო, გაიგე? უფანტაზიო კაცის შეყვარება არ გამიგონია მე. აფსუს, ჩემო გოგია, რა ფანტაზიები გქონდა? ეხლა რა არის, იცი, ფანტაზიები მეც რაღაცებში ძალიან ძლიერად აბა რო იცოდე შენ. სად მიდიხარ ქალო? ერთი უღურე ამას, ე? რა უტყარი ეხა შოთა პაპა, ჰა? ბიჭო, მე მოგზაურობაზე ველაპარაკებოდი და რა გავარდა ვერ გავიგე. შოთა. ბატონო. ქალს სხვანაირი რომანტიკა სჭირდება, კაცო. პატარა რამეს წყის და პატარა რამე უხარია. ხო, გაიხედი აქეთა? აბა. მაგალითად რესტორანში დაიპატიჟე. ხო. ბიჭო, რაღა რესტორანში დავპატიჟო ჭამიგული თვინ ბიჭო. სახლში ისეთი შამოლილი მიჩინა მაქვს. კაი გუდი წველი ძმაო, კაი სალათა ჩაუჭრი, კაი საფერავი მაქვს. დავსხდებით ჩემ ბარათში და ვიჯუქჯუქებთ, კაცო. შოთა! ბატონო. მანდ რომანტიკა არ იქნება. როგორ არ იქნება რომანტიკა? გენაცვალე ორი კვირა პროუტკა დამწვარი მაქვს. შუქი არა მაქვს, მარა იქნება რომანტიკა არ არის. ბიჭო, მამის მინი. ო. მე ეხლა ბამიგოს წავიყვან სახლში. ხო. მოვალ და დავლიოთ. დავლიოთ. ხო. ვინ მამაძაღლი, გეგელოდები, წაიღო ბალღი. მიდიე და ცოლე პაპა მაგას. უჩემო დარდალიო იცოდე. არა, არა, თქვენ არა ვსვამ, კაცო, შენ გელოდები, კაცო. მოვალ ეხლავე. ხო. ცაცა მოვაყოლო და მოვიფიქროთ რას ვეუნებით კაცო. მე ვეტყვი რაც უნდა გააკეთოს და ხელფასზე თქვენ დაელაპარაკეთ, ახლა ჩემი საქმე არ არის. მართალი ხარ ხო? ფული ჭირდება მაგას, ფული კი? დაიცადე ბიჭო, რა დროს ფულია? ჯერა უნდა გავტესტოთ, როგორი რეზონანსული იქნება. და საერთოდ მენეჯმენტის აზრზე არის ეგ, ა? აი მე დაიცა მზია ეხლა მენეჯმენტი არ ახსენო, მაგას უზრდელობა გონია, რაღაცა სხვანაირად ავხსნათ. მე ეგ ვერანაირად ვერ გაიგებს. მთავარი რა არის, იცი? საქმის არსი გაიგოს გამიგე? არა, აი აქვს წუნელი ბიჭი. გაუნათლებელია ცოტა, მაგრამ არა უსვას მერე. აბა რა ხდება? რა უნდა გავაკეთო, როგორ რა რამდენი იქნება ხელფასი? მომაყარეთ რა მიდი დავიწყოთ. აჰა, გაუნათლებელიო ეძახი შენა ეხლა. მე ვინ არის გაუნათლებელი? მე ცხრა კლასში ვიყავი, ის რო წავიკითხე, რა ქვია იმას, სამი მუშკეტერი, ხო, სამი გვერდი მაქვს დაკითხული. მეათეში კიდე ის წავიკითხე, გრაფი მონტე-კრისტო დასაწყისი, ხო? ზინა ბაბომ წამაკითხა. მოკლედ ჰა, კოლა, შამო უნდა არეკლამო, გაიგე? ხო. ხალხი უნდა მოიწვიო. იგი ეთო ვიდეოებ გადაგიღებს, დადებს სოციალურ ქსელებში და ეგ იქნება რა. ხო, მოიცა, ეგ კაია, მაგრამ ხელფასი რამდენი მექნება? ეგა შენზეა დამოკიდებული, რამდენ ლაიქს დააგროვებ. ლაიქი ლარი. ხო. მიდი მაშინ დავაი დავიწყეთ მაგ დედასოდი. აბა ერთი არ და ლაიქო ხო. ხო. მიდი დავუგინებ. გამაკოტრებს ესა მე როგორც ავუყურებ უკვე რა. დავაი დავიწყეთ გადაღება, ჰა. მოიცა კაცო, რა გადაღება დავიწყეთ? ჯერა ტექსტი ხო უნდა დავწეროთ, რაც უნდა თქვა. ტექსტი უნდა დავწერო, რატო უნდა ბიჭო ტექსტად დაწერა? იცი ზეპი რა? მა. კოლა, ნერვები არ ამიშალო ეხლა. ჯერ ტექსტი უნდა დაიწერო და იგრე უნდა გადაიღო ვიდეოები. გაიგე? ბიჭოს არ წაჭამა ტვინი. ხო, კაი, ხო, კაი, ჰა. ხო. ე, კაცო. გაიგე ბიჭო, მე ერთ-ერთად ყველაფერ გავაკეთებ. მაგარ რუკაზე დაადოე ხელი, სადაც უნდა იქ წავიყვან. ამერიკა რო დაადოი? ამერიკა რო დაადოე ხელი, ავიღებ და იმ რუკაზე აი იმ ტრაპინკაი დავდგამ რომ ვეღარ დაინახო. მაგარი ხარ რა, შოტა პაპა, მაგარი ხარ რა შენ. ო, მაგარი ვარ, მაი. ისე საზღვარგარეთ კი არ მიჭირს ბიჭო წაყვანა, მაგრამ მაინც ასაკშია. რა ხო იცი კაცო, თვითმფრინავი რო ვერ აიტანოე. ისე წაიყვანდა კაცი მაგაი ესპანეთში. მაგა ევროპის ყველა ქალაქი ნანახი აქვს. აზიის თითქმის ყველა ქალაქშია ნამყოფი და სამხრეთ ამერიკის ყველა ქალაქი აქვს ნანახი თავი დროზე. ხო, უყურე შენ კაცო. აფრიკაში წავიყვანდი, მაგრამ მაგი ხასიათი რომ იცი იქ ლომებ დავუწყებ ჯგუფს და კაცო და მე მაგაი სად ავდიო მერე კაცო. ეი, განძაღლო იქით, ეი, შეშობენ ძაღლო, ვეღარ ამცნო. აი, დედას. ე, მოიდე, ეგ ოთახი უყურებ. ფაქტიურად სასიმამრო როგორ საქმე სიდეში ჩვენო შინა. ე, დამუსხავ კაცო. რა ხარ მიხო? ე, რო უნდა ვიყო, ჰა, მიდი, შენ სასხვარა წყო. დავიყვები ზა, აბა. ესე იგი, რა ხდება შენა, სად დაიკარგე? ან ეთერა არ მოგენატრა, ან ეთერა. საზღვარგარეთ მიყავს ეთერა პაპო, შოტა პაპასა, ო. ხო, რატო რა უნდა? მე კი ვიცი რა მაიმუნია. რითვინ არ მიყავს იქ. სალაპარაკო ბიჭო, არ გაგიგოს თორე. იგე, იქით არის. გაიგე რა უკვე ხარ. მიხო, შენ მირჩიე კაცო, ჭკვიანი კაცი ხარ, სად წავიყვანო, ა? ო, ჩემით გირჩევ ეხლა, როგორ არ გირჩევ? ჩემი ღრმა წმენითა და დატვირთული ტვინითა, ვფიქრობ, რომ ახტალაზე უნდა წაიყვანო. ეგრეა კაცო. ახტალაზე კაცო. ხო, ამოიგანგლამ ტალახში, გაიგე შენ, თანა ეხლა შენ რო ამოიგანგლამ სულ სხვა არის, გაიგე, რომ წაუსმევ ტალახსა. ეხლა თუ იგუე, იგუე, თუ არა და დაიტოვე იმ ტალახში, ეხლა რაღაც ბევრი უჭირავ რომ იქ წავიდე იქ. ჯერ საერთოდ გირიგდება ეთერა, რო ახლა მოგზაურობას აი გეგმავ შოთა? მაგ შოთა? შავი რიგდება, მაგრამ სიზამს. მე ძალიან. აღარ გავიცი ეხლა რაც უნდა გავაკეთო დაიცა! შოთა! დავარემე თავი კაცო მე. მოდი ბიჭო, ერთი ხუთი ექვსი კატეგორია. ეს ვინ არის კაცო? შენ კიდე რა გადამატანი ამ წნილსა კაცო. რამე ცხელები მააყარე, აბა მეწვა კუდი კაცო. იე ჭემ. გაგიმარჯვეს ეი. გაიხარე. ხალხო, მეზობლებო, ოჯახის შვილებო, ადამიანებო, მოკლედ კარგი ინფორმაცია მაქვს თქვენთვინა. ჩვენ სოფელში დაბრუნდა შამო. ხო და შამო შამოში. აქ ელოდებათ უმაღლესი ხარისხი პროდუქტისა და დაბალი ფასები. დანარჩენზე ცალკე დავილაპარაკოთ. მოდით გავიცნოთ ერთმანეთი, ვინც არ ვიცნობთ. თუ ვიცნობთ კიდევ ხელი ჩამოვარტოთ, გადავგოცნოთ. ეგ არის სულა რა, აბა თქვენ გელოდებით. აბა აი მე აი ნაღდი ინფლუენსერი ხარ რა. ხო, დავყავდი დედაჩემს რა. თუ ეგ ფორტეპიანო იყო, ხო. მე რომ ვაკვირდები, ხო? ვინ უყურებს ეხლა ამას? მე მაგალითად რო ვიყო არ ვიყურებდი. შენ ჩემისა შენ აქ ყავარ და იმით არ მიყურებ, თორე ხალხს და ვენატრები, ხო. მე ნამეტანი ნუ აგივარდება კოლა თავში რა. ჯერ მაიზიდე ხალხი, ხო და მერე გაიბღინძე. ხო. ერიჰა, დაგერხათ. მე? მე რა ხდება აბა არა აქ ხო ნახვები? 375 ლაიქი აქვს. ლაიქში ლარი ეგრე გაიყიდებით. ბარემ გადაუფორმე მე ამას იმას და ქვია შამოს პირდაპირ. ვინ გეკაჩებოზა ენაზე ერთი, ჰა? რო დაიწყე აქ ლაიქი ლარიო. და ვიცი მე ლაიქი რა არის? ვერ გამაჩენეთ მერე? მიდი და გააეცი ეხლა პასუხი. ან და კიდე პირდაპირ გადაუფორმე შამო. მაწვავს, მაწვავს ეგ. კაი ხო, კაი არ მინდა. 100 ლარი იყოს დღესა. 100 ლარი იყოს დღესა, ეგეცა მეზობლობითა ძმაო, თორე მა ისე ისი რატო რამდენს ვიღებ მაგაში მე? აჰა, შენ. 100 ლარი და დამანებე თავი საერთოდ. ჭირი შენ. ჯიგრები ხარ, აბა წავედი. დავინახეთ კიდე მერე. გოგი, რა ვქნა კაცო რა? ვერ ვიშორებ ამ კაცსა თავიდანა. არა, ხო არ მოვწამლავ? ან ხო არ მოვკლავ, ჰა? არა, მაგაში გეთანხმები. მთლად ეხლა მეც არა ვარ ეგრე განწყობილი მაგის მიმართა, მაგრამ შენ როგორ უნდა გაწყენინო და როგორ უნდა გავყვე მაგას ცოლათა? არა, ისე ღირსი კი ხარ. არა, რამდენი ხანია რომ აღარ გამომხმაურები ხარ კაცო, ჰა? მაგრამ შენა ვერ გიღალატებ კაცო, ვერა. ღამდება თუ თენდება, გამამღევი ცოლად ჩემო ეთერა. ოდა თუ კი ვაიმე, ეხლა სერენადები ღა მეკლდა აქ, ა? დამაცადე ეხლა მე შენა, დამაცადე. გოგი, აი შენთანა გზავნი და დახვდი მანდა. შოთა! აი! ვაიმე ვამკლა! ეს როგორ წამოგორებულა აქ რა ხდება? უკვე მოღანა ამოსახდენი. შენ რატა ხარ განუშორსა? მარო გააჩუმე იცოდე. მიხო და მარო. აბა უყურე, ნაღდი ინფლუენსერი ვარ რა, რამდენი ლაიქებია გამაუყურე. ება და ემატები, ქალო ლაიქები, ჰა? ამ კოლას ვიდეოსა. აი ეგრე თუ გაგრძელდა, ხო? ფაქტიურად გაკოტრებულები ვართ რა. შეიძლება თქვენი გაცნობა. შეიძლება, რო არ შეიძლება. ბიჭო, ხო არ მეკაიფება, ჰა? ძალიან თუ შეგაწუხა და ვაი და დარჩა კიდე ერთ ოპერაციას ჩავატარებთ და ეგ არის რა. რა გამომკაცო კიდე გამაგიჯო ვა, ნანულ, მოხვედი.